ერთად გადარჩენა იაპოკალიფსში და გიოსთან ერთად. გიო, რა შვები? ზომბი აპოკალიფსის თამაში გავაცე. მეთქი გიოს, რა ვეუნებიო და ზომბი აპოკალიფსი გავაცე. ჯერს კი თამაშია მეგობრებო. აი აზია არც გვითამაშია. აი მარტო ერთადერთი აი გვიჩვენებს რომ რაღაცეები უნდა აუკრიფოთ გადასარჩენად. და სათაშო ჩავგზავნით. ეგა. მაიცა ჩვენთან შეხედვა არ შეგვიძლია? არა. წამობა ეს წახე წამოდი. დეი პირველია ჯერჯერობით. აი კი რაღაცაებს მიშვენებს. ხო, მე მივდივარ. მე მივდივარ. ჯერ არბად გახსნილი არ გვაქვს რა მოიცეთ რა. აი. აი ჭირას ბევრი რაღაცაა. ეს ყველაზე მგონი გადასარჩენად რაღაც მგონი ერთი აზრი მაქვს რა, მგონი გადასარჩენად რაღაცეები უნდა ავიღოთ. ხო და მერე დავიწყოთ რა. გარი 21 რაღაცა მაქვს შენ? მე 15. ო ეს მაშინ არ გვესწორა. რომბებს ესწორა. ო ან თოფი გვაქვს კიდე. ო ეს ცუდია რომ სტობი ჩემოდიან ერთად დაჯვარება იყოს. რატომ მინდა შეგავ? აი ეგ ცუდია. ო განადგურებული ქალაქი ზომბი აპოკალიფსი. ვინც ამ მიტოს უყურებთ და პოლიციის არხი იცის, მე ის სამყარო გამახსენ. მე და თმეს ის სამყარო გამახსენ და იმან რომ გადაიყვანა. ამიყო ისე მეგობრებო, ამიყო არის ჩემი მაგარი საყვარელი ეპიზოდი. ოპა, მგონი მოვედით ბოლოში. არა, აგე იქით კიდეა. ოპა, ეგ არის მოვქი მგონი? აუ კიდეა. მოდი არა, აუ აი კიდეა უნდა ვიკრიფოთ. მეგობრებო, თავიდან უაზრო არის, მაგრამ არ ვიცი რატო გვაკრიფინებს ამ ყველაფერს. მე ამ ერთი უნდა დაგვფიქრდება რა ხა. მეგობრებო, მოდი ავკრიფავთ ამ ყველაფერს და თუ საინტერესო რამე იყო დაგიბრუნდებით რა. ჩართი მიდი. ხო, ეს არის. მეგობრებო, ზომბი დავინახეთ რა. ვა ვა ეს როლი და თუ. ვა ვუკლავი. გამო დოზი გამო. ვა. ძნელია. ეგ ვიღაცები არიან, ეგეც გვეხმარებიან, კაია. კაია. გამარტო ფილმაზე. მოდი, აქეთ უნდა წავიდეთ ანუ. ვა, ტყვიები ტყუილად არ დავხარჯოთ. ყველამ ერთად ვიაროთ რა. ყველამ ერთად. მოდი. აი, ჩვენთან არის რაღაც. დადეს. აი, ასეც მე. გადავახოთ მეგობრებო და თუ კიდე რამე საინტერესო რამე აღმოჩნდა, შეგატყობინეთ. მაინც ესე იგი გავიდნენ და ჯერ არ შევართ. რაღაცა როგორ მაგ გადით ძმა ჩქარა. მე მეგობრ რაღაც მაგ არ ყავს. ნუ რა იყო? ახალი თოფებიც არის ძმა, ანუ რო გადავდივარ დავიხოდებით უფრო. წავედი, ძმა. კიდე გამიდიო და წავედი. სამინისტროს იცი, თუ რა ხდება ეს? ვიჩები? ოპოზიცია თუ დეი ორი. ეგა. ანუ პირველ დღეს გადაურჩით. ოპა. პირველ დღეს უკვე მოგვილია. ხა დღე ორ. ოპა, ოპა. სამზომი გვაქვს ბიჭო რაღაც. ის რა ხდება? აი წამო აქ უნდა შევიდეთ. მანდა? რაღაც სამზომი არის და. ოპა, დეი სამები არიან. კრაფტინგ. ოპა, შეგვიძლია, მაგრამ ჯერ რაღაც მატერიალები გვინდა, აი. დავკრაფტე რაღაც. ოპა. ია. კრეატ. ოპა, თოფი დავკრაფტე ბიჭო. მე დავკრაფტე რაღაც თოფი. აი ეს ვიზვაგროვებთ ამებს. აი. მეგობრებო, კაი თამაშია, თუ მოგწონთ დაგვიწერეთ კომენტარებში. აი დავკრაფტე და რაღაცა დავსახე. აი როგორია წამო ვნახოთ რამდენი. თოფები სად არის? აი ინვენტორი ახლა იხსნება უკვე. ხო, ინვენტორი იხსნება. ოპა. მაიცა აიტემებში შედი, ესე რაღაცები გვაქვს. აი ამ თოფს რა სჭირდება? აიტემი? ოპა. 30 ქაღალდი გვინდა თუ რაღაცა. ანუ ვერ დავკრაფტეთ ჯერ. წამო რა ხდება? აი ხორცი, წამო საჭმელი. სად ავდივარ? აა, ეგ კაია. ე ხეების ხო გვინდა მერე თუ რამეა. საჭმელი წამოდი. ეს კი პირეებია, ე. აა. ბიჭო, აბა ხორცი სადაა? აი აქ სუდის და იცოდე. ეს რა დავდივარ თავისუფლად. რაღაც სამზომია იდე რას ნიშნავს ეგ? აქეთ. აი აქ უნდა იყოს ხორცი სადაც. სად ხარ ე, სად? მასი ვართო. მასი ვართო, ნახოს რა. აა, აქ ხარ? მაიცა მეორე სართულზე ავიდე ერთ წამ. არაფერი არ არის ძმა ხორცი. არა, არაფერი. არაფერი საინტერესო არ ხდება ჯერ, მაგრამ. რაღაცა არ მომწონს. ე, ოპა, ჯეისონ, რა მოხდა? რა ხამდა? აა, უნდა მომზადებული ყავით, ყველაფერი უნდა აგვიყო იქ რაღაცეები. აა, ეხლა მე რატო მქონდა მაგის? დაღამდა. ე, საერთო მაშინ. აა, დაღამდა. წამოდა ჯექი. ამ სახლში უნდა გავშედეთ ცოტა ხანი? აა, ეს მაწყობს. სამნი ვართ. აა, ვლაპარაკობ, და ისე ვერ წავიკითხებოდა. აუ, ეს წავიკითხებოდი ეცა. მაგრამ რანაირად ე, ეცია, მაგრამ ჩვენს შეიძლება ჩვენზე გადავჩეთ. მეგობრებო, მეორე ნაწილი კიდე აუცილებლად რა, რუკა გაგვიხსნა? რუკა გაგვიხსნა? სად წავიდეთ? აი, იქ წავიდეთ. სად წავიდეთ, სად? ბუნკერი. ბუნკერი? ხო, სად წავიდეთ, არ ვიცი, მაგრამ წავიდეთ. ბუნკერში წავედი მე. შენ? ყველა ზომბი. ვა. ბეთა. მე ყველა კაცი ვოლეტა. ო, ვა. ბიჭო, მიშველე. ბიჭო. არა, მოკვდები ხა. მაკუდი. შენი? მოკვდა. დიდი ბოსი მოკვდა? არა, ბიჭო. განგაუა. გამო. ეგ გარსი. დავა. არა. აი. მე 10-დან 9-ს დავუწერდი ამ თამაშს. მეს. 10 იმიტომ არ უწერო, სხვები შემოდი. ხო. გიო დაიმალაო? მაგრამ პრინციპში დაიგო, იმიტომ რომ გიო დაიმალაო, თუ გიო დაიკარგაო. ჰა? გიო დაიკარგაო. სად ეგიზერო? არა. ჯეისან. დღემდე მესამე. გიო ვიქამდე. აბა დავიწყე. სხვა რა მიყვა. აა, შეიძლება აქ ვინმე პერსონაჟი გვეკარგიო. აა, მოდი ეხა რაღაც ნივთები ხომ შევაგროვეთ მაშინ. ეხა 7 წუთი გვაქვს რომ მოვემზადოთ. ესა ვიღო ძმა, ერთამ მეორე ვინჩესტერი ავიღო. მე გარსიო. აუ, 6 ცალი. ბიჭო, ის თოფი და მე? რომელი? აი ის თოფი. მე ვინჩესტერი დავკრაფტე. მე ვერ დავკრაფტე ვერაფერი. ვაფშე ვერაფერი თოფი? ხო, ვერა, ისევ ის თოფი მაქვს. აა, აი სახლი შეგვიძლია გავაკეთოთ, ბიჭო, ფისრებით. მართლა, ეტა მოვდივარ. ხო, აი ღილაკები რო ახატია. ეხლა გამოვდივარ ახლა და? აი. წავა, აბა ეხა? აი. რა რო არ მოხდება ინვენტორში? არის აქ, ე? ეს რა მიშვენს ინვენტორში? აი ფანჯრებზე იქნება რა ეგენი. აი. ეგა. აი ეს სიცოცხლის ისინიცაა, მაგრამ ვერ ვიღებ. რას ვიღებ? არ შეიძლება ის რა. კაი თამაშია მეგობრებო, მინდა გითხრათ. მე რამდენჯერ? დამაბა გარეთ რა. ამ მას და აბა თითქოს რამე იყოს კარგი. მაიცა, აი, აქაც გავაკეთოთ. თვითფრინავია აქ შეჯახებული ერთად. ნიუთებს ვერ შევაგროვებთ ესე? ვერ ვაგროვებთ. აა, ეს ჩვენ თვითფრინავი. ჩვენ სამოვედით. და ეს სახლი იყო მარტო და გადარჩენილი ყველაზე კარგად. თუნა. ოცავ გავდა. ძალიან საინტერესო თამაშია იმდენი. საინტერესო ყია ძმა საათიდან 9-ს ვუწერი მენა უკვე მე-7 დედა რა. ეტუც მეგობრებო, წავედი მოძრავად. ვაუ, საშინელი, ანუ ისევ სამი კაცი. რა შელაპარაკო. იგი წავიდეს მარტო მე და შენ დავშე. ესე იგი ჭირდება. დით ერთმეძია. ის რა მაგრა მოხუდილი ძმა. დაგვშება ნეტა დაიები? მე რა. სად წავიდეთ? სუპერმარკეტში წამოდი, წამოდი. სუპერმარკეტში ხორცებია რა. აა სუპერმარკეტი დავალ. მოდით რა სუპერმარკეტში. ეგ სამი ვოლთ ეს. ეგ სამი კაცი აქა. ერთი ჰოსპიტალში. ჰოსპიტალი არა, ბანძობა. ბანძობა იმიტომ რომ ჯერჯერობით მაღაზია ვჭირდა. ვა. გამო. ვა ეს პატარა გმიდა. შევედი. სუპერმარკეტში ამე ხორცი გვინდა. ვა! ვა! რა ხორცი ეს ვინა? ვა, ხდები ბიჭო. გავედი, ნუკა. წავედი, წავედი. ვა! არა. აი ჰილები მიგინდი. აბა საქმე. მან შეგეიტანა. აუ, ზმა ძალიან უზევარ. აი ჰილები სახლში ხომ მივარ. ოდეი 4. მე ავდივარ. ოპა. ხო, მაგრამ ახალი პისტოლეტი ვერ გავხსენე. მეც ვერ ვიყიდე. ამეშვა სიახლე ამეშვა ეგ. ბიჭო გული გამიშლა მეთქი მოვ. აი აქ მოდი. აი აქ მოდი. ცოტა აი ჰილი. აღარ ვინა, აღარ გავხსენებული ვარ. აა. აი სახლი. გამო გარეთ გამოდიე. აი ფანჯრები ჩამტვიეს ზომბებო მგონი. აბა. აა ჩანტრეული არ იყო ესე რაც. ხოხობიო. შიგნით ვარ სახლში. აი. აუ. ეს ვიდრო. რაღაცა თოფი დაუქრა. აა არა, რობუქსები უნდა. მე და პისტოლეტი დავქრა თუ მარტო პისტოლეტი არ მინდა მაქვს უკვე. ეგ პისტოლეტი გვქონდა ისედაც. ხერხი შემიძლია დავკრახტო ე. ხერხი? ხერხი რაც გინდა. ხო არ მივუყარო. მე კიდე ჩაქუჩი შემიძლია დავკრახტო. აი იყოს აუ აუ რა და არ და აუ სულს დავკრახტავდი. ჩაქუჩი დავკრახტოთ გინდა? მიდი აბა. ავჭირდება. დავკარგე. დავკარგე კი არა დავკრახტე. ბიტებით შეიძლება? ოპა, დანებით რაღაცები შეიძლება დავკრახტოთ. უნდა შევაგროვოთ მატერიალები, რომ ვიყიდოთ ფული და გაგრძელებას ნახავთ მომდევნო ვიდეოში. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე და ვნახოთ აბა ერთი როგორ დაიწყება სიტუაცია.